მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენი მე-19 გადაცემაა მითი საყოველთაო ჯანდაცვის სიკეთეზე. ვინც ჩვენს გადაცემებს თვალყურს ადევნებს, გემახსოვრებათ, რომ წინა გადაცემაში ჩვენ საუბარი გვქონდა ფასების შეზღუდვაზე და მისგან გამომწვეულ პრობლემებზე, დეფიციტზე და ასე შემდეგ და მათ შორის ვახსენეთ ჯანდაცვის პრობლემებიც. თუმცა ჯანდაცვის პრობლემებისთვის ვამჯობინე და ალბათ გასაგებია რატომაც, რომ ცალკე გადაცემა უნდა ჩაგვეწერა, რომელშიც შესაბამისად უფრო კომპეტენტურ სტუმრებს მოვიწვევდი და ისინი ამის შესახებ თუ რა, რატომ და როგორ ხდება, უფრო მეტს გვეტყვიან. სანამ სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, მანამდე მინდა მოგასმენინოთ ერთი პატარა აუდიო ჩანაწერი, სტუმრებთან ერთად მოусმენ მეც, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო და ხშირად ისმოდა ის Facebook-ში და არა მარტო სხვა სოციალურ ქსელებში და რომელზეც, ალბათ ხალხი იცინოდა, თუმცა ახლა მოусმინოთ კიდე ერთხელ და შემდეგ ამის გათვალისწინებით გავაგრძელებთ გადაცემას. სიმონ, ჩაგვირთე ჩანაწერი თუ შეიძლება. ირმა ზვერიაშვილი გისმენთ, გამარჯობათ. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ, გისმენთ. რევმატოლოგთან მინდა ჩაწერა. ორშაბათს ვარ ჩაწერილი პირად ექიმთან და რაღაც 4 საათზე და იმ პერიოდში მინდა რევმატოლოგთან. ნახავ რევმატოლოგების გარიგს დამელოდეთ. მადლობა ლოდინისათვის ბატონო. 10 ნოემბერს არის რევმატოლოგ ხათუნა ლეწვერიძესთან ჩაწერის საშუალება 3 საათზე. ოთხშაბათს 11:20 აკლია მაგ დროიდან არის, შეგიძლიათ ცოცხალი რიგით მობრძანდეთ. 10 ნოემბერს? დიახ. ამ წლის. დიახ. ამ წლის. კარგი. ჩამწერეთ და მე თუ ვერ მოვალ ჩემი შვილი. 10 ნოემბერს ჩაგწეროთ? კი ბატონო. ხო, თუ მე რა შთამომავალი ვიყო. სასაცილოდ გვეჩვენება, რომ 10 ნოემბერს უწევდა ხო შეიძლებოდა მხოლოდ რიგში მოხვედრა, მაშინ, როდესაც კაცი აგვისტოში რეკავს, ეს არის მთელი სამი თვე. თუმცა თუ გადავხედავთ სხვა სისტემებსაც, მაგალითად კანადაში ესეთი მონაცემები გვაქვს. მედიანური ლოდინი მკურნალობამდე არის 30 კვირა. ცოტა მეტია ვიდრე სამი თვე. ცოტა მეტი კი არა, კარგა მეტია. დიდ ბრიტანეთში ლოდინის დრო არის 12-13 კვირა, ეს არის სამი-ოთხი თვე და ეს ჩვეულებრივი ამბავია. რატომ? რა ხდება ამ ქვეყნებში, ან რა დავიწყეთ ჩვენთან და რა გავაკეთეთ? ამაზე სასაუბროდ დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიწვიე ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილი და ბატონი გია ჯანდიერი, რომლებსაც გარკვეული შეხება ამ საკითხებთან ჰქონდიათ და ბევრად უკეთ იციან, ვიდრე მე ჩემთან შედარებით ახლა ორივე დიდი პროფესიონალია. მოგესალმებით ბატონებო. გამარჯობა ნატო. მადლობა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო საკითხია და ეს ხუმრობა ჩავართე, არ ვიცი რამდენად კარგად ისმოდა, მაგრამ ალბათ ასე თუ ისე ცნობილი იყო ეს ამბავი. ანუ რამდენიმე წლის წინანდელი ჩანაწერი არის, მე მგონი. ხო, ეს ხუმრობა არის, მაგრამ იმას იუმორის გრძნობა აღმოაჩნდა იმას. იცინოდნენ, მაგრამ ბოლოს რო ეტიერათ, ალბათ იჯობდნენ, მაგრამ საცაცილოა თუ სატირალი ეგ არის. ხო, სასაცილოა, სატირალი რო არ იყოსო, ეგრე არის. თუმცა მე ვეთანხმები, რომ კანადაშიც, ბრიტანეთშიც თუ ბევრ ქვეყანაში არსებობს მოლოდინის ხო, 7-8 თვე უნდა, მე ნაცნობი ამერიკის შეერთებულ შტატებშიც იგივეა. ხო, არა, ამერიკაში მგონი ცოტა სხვანაირად არის, იქ უფრო ფასმა მოიმატა ვიდრე ლოდინის დრო. არა, ლოდინი იქაც ჭირდება მე იმას. კი, ლოდინი იქაც ჭირდება, ხო. შეიძლება ნაკლები დრო ჭირდება გარკვეულ შტატში. მაგრამ მიზეზი ყველაფერს ერთი და იგივე აქვს. ფედერაციაა ბოლო-ბოლოს შეერთებული შტატები და სხვადასხვა შტატში შეიძლება სხვადასხვანაირად. ასე კანადაც ფედერაციაა. ხო. თუმცა კარგი. მოდი ახლა გადავიდეთ იმაზე, თუ რატომ არის უფასო ჯანდაცვა, უფასო თუ არ არის უფასო სინამდვილეში. საიდან მოდის ეს პრობლემა? რა ვიცი, ვახო, შენ ხო არ გვეტყვი რამეს? ნუ უფასოა, უფასო ჯანდაცვა რო? მოკლედ, ეს რაღაც ესეთი მაგალითია, სიმპტომია რა, რაც უფრო ღრმა პრობლემის ნაწილია, რომ ნუ ბუნებრივია, რომ ეხლა ადამიანებს რო ჩვეულებრივად რო კითხო, რომ რა ვიცი, პურის გამოსაცხოვლად საჭიროა ფქვილი ვიყიდო, რაღაცა ვიყიდო და ყველაფერი ფული ღირს. იგივე მაგალითად რო წარმოიდგინო რას ნიშნავს სამედიცინო მომსახურება, ეს არის მაღალკვალიფიციური ადამიანის დრო, ვთქვათ, ექიმის დრო, ეს არის ფარმაცევტული საშუალებები, ეს არის რაღაც ტექნოლოგიები, რომელიც გამოიყენება ამაში და შეუძლებელია მაშინ ვიღაცა ფულს არ იხდიდეს. ანუ ზოგადად უფასო არაფერი არ არსებობს სამყაროში, არაფერი არ არსებობს, თუ რამე კეთდება, ის ადამიანების გაკეთებულია და თუ ადამიანების გაკეთებულია, ესე იგი მაშინ რაღაც რესურსი დაიხარჯა. მნიშვნელობა არ აქვს რა კომპონენტს აიღებ, მედიკამენტს აიღებ, ტექნიკას აიღებ, კვალიფიციური ადამიანის დროს აიღებ თუ ასე შემდეგ. ანუ უფასოდ არაფერი არ არსებობს, ეს აბსურდია, ცხადია. მაგრამ მეორე საკითხია, რომ რაღაცნაირად კაცობრიობა რაღაცნაირად დაავადებულია ისეთი უცნაური დაავადებით, რომელსაც ქვია რაღაცა ვითომ სამართლიანობა თუ რაღაცა უფლებები, რომელიც რაღაც გარკვეულ ადამიანებს როგორც პრივილეგია ესე უნდა მიენიჭოს, რომ ვიღაცა შემთხვევით არ დაიჩაგროს რა. და ასეთ სფეროებში, ვთქვათ, ჯანდაცვა ერთ-ერთი ყველაზე ხშირად სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა საზოგადოებაში გამოყოფილი სექტორია, რომელსაც ითვლება, რომ არ შეიძლება, რომ ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება, ეგრეთ წოდებული და რომელიც უფლებაც სხვა ადამიანებმა მას უნდა დაუფინანსონ რა. ანუ არა, აქ მკვეთრად არის გასაყოფი მაყურებლებისთვის, ანუ ჩვენ საჭიროა რომ დეფინიცია გაკეთდეს, რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება, რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს ჯანმრთელობის დაცვის უფლება, რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს ჭამის უფლებაც, მაგრამ არავინ არ არის ვალდებული უზრუნველყოს ეს ადამიანი ამით. მან თვითონ უნდა უზრუნველყოს თავისი თავი. მთავარია, რომ სხვას არა აქვს უფლება ან ჯანმრთელობა დაუზიანოს, ან სიცოცხლეს შეეხოს მისას. აქ არ ვიცი, მე მეჩვენება ძალიან მარტივია ამის გაყოფა, მაგრამ რატომღაც ვერ აკეთებენ ამათ შორის გარჩევას. არა, ადამიანს ცხადია აქვს სიცოცხლის უფლება, კაცო, მაგის ახსნა მე რატომ მჭირდება? არა, თქვენ კი არ ვახოს კი არ უხსნი, მე უხსნი მაყურებელს. იმას ნიშნავს, რომ მე მაქვს, ანუ ჩემი რესურსებით და ასე შემდეგ, მაგრამ თუ სხვა ადამიანს უნდა გამოვართო ამის რესურსი, ზუსტად მაგას ვამბობ. ხო, ეგ არის. მეც მაგას დაახლოებით მაგას ვამბობდი, მაგის თქმა მინდოდა უფრო სწორად მაგეთ მივდიოდი, რომ მეთქვა, რომ ანუ არის მეთქი რაღაც სენსიტიური საკითხები, რომელშიც ეს უფლება, რომელიც ადამიანებს აქვთ თავისი თავისთვის, რომ ვიღაცა სხვა არ ჩაერიოს ამ უფლების იმაში, უცბად შეიძლება გადავაკისროთ ჩვენს მეზობლებს, ჩვენს თანამოქალაქეებს და ამ ფუნქციას იღებს სახელმწიფო. და ზოგადად აი სახელმწიფოს პრობლემა და სახელმწიფოს მიმერ განსაკუთრებული ნდობის თუ რაღაცა პასუხისმგებლობის დაკისრების ამბავია, რომ აი ესეთი სფეროები, როგორც არის განათლება იქნება, ჯანდაცვა იქნება თუ რაღაც ისეთი საკითხები, რომლებიც სენსიტიურია უმრავლესობისთვის, მიაჩნიათ, რომ ვიღაცა სხვამ უნდა უზრუნველყოს რა და ფაქტობრივად არ ფიქრობენ ადამიანები იმ მომენტში არ ფიქრობენ, ვთქვათ, რა შედეგებს გამოიწვევს, იმიტომ რომ ერთ მომენტალურად რაღაც კარგად ჟღერს, მაგრამ ეს მექანიზმი, რომელიც საფუძველში უსამართლოა, ანუ საფუძველში უსამართლოა, რომ ჩემი საჭიროებები ნოდა შენ ან გიას დავაფინანსებინო. მაგრამ თუ ამას ვაკეთებ, მერე უკვე იწყება ის ტექნიკური პრობლემები, რომლებიც ასეთ სისტემას აუცილებლად მოყვება. და ეს არის ცენტრალიზაციის პრობლემა რა, რომ ვიღაცა ცენტრალურმა ორგანომ, ვიღაცამ უნდა დააორგანიზოს მილიონობით ადამიანის ჯანმრთელობის, მდგომარეობის, რაღაცა მკურნალობის მენეჯმენტი. ხო, ამაზე ნელ-ნელა ანუ პრობლემა ხო აქედან იწყება, რომ რაღაცა თავში არის ჩადებული ცოდვა, რაღაც უსამართლობა და ამ უსამართლობას მერე მოყვება უკვე ის გამოვლინებები, რომელიც ვთქვათ, ამ ზარში მოვისმინეთ და კიდე ბევრი შეიძლება გავიხსენოთ ასეთი, რა შეიძლება მოყვეს ასეთი ტიპის, აი მაგალითად, როდესაც ჩვენთან. აი ქართული ოცნების დროს პირველად შემოდიოდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, აი მაშინ მახსოვს, რომ ვთქვათ, რასაც ვაკრიტიკებდით კი არა, რაღაც ვწერდით, რომ აი ამას ეს მოყვება და არაფერი ამაში ესეთი არ იყო, როკეტ საიენსი არ იყო, სრულიად გასაგები იყო, რა შეიძლება მოყოლოდა, იმიტომ რომ კაცობრიობას ამის დიდი გამოცდილება ქონდა. რაღაც საბჭოთა კავშირი იქნებოდა იმის ჯანდაცვა როგორ იყო, ბრიტანეთის ჯანდაცვაზე უკვე ცნობილი იყო, ვთქვათ, სოციალიზირებულ ჯანდაცვას რა პრობლემები მოყვებოდა, მაგრამ ჩვენ მაინც ამ გზას დავადექით. და ზუსტად იგივე შედეგამდე მივედით ფაქტიურად საქართველოშიც, რა შედეგამდეც იყვნენ ის ქვეყნები მისულები, რომლებიც ამას აკეთებდნენ თუნდაც კაპიტალისტურ სისტემაში იზოლირებულად, აი ვთქვათ ჯანდაცვაში, ვთქვათ დიდ ბრიტანეთი რო წარმოიდგინო, ზოგადად კაპიტალისტურ ქვეყანაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იყო იმით, რომ ჯანდაცვა ქონდა ბიუჯეტიდან დაფინანსებული. და ზუსტად აი ამ ჯანდაცვის სფეროში იყო, რატო არ იყო მაგალითად რაღაც სხვა სფეროებში ანალოგიური პრობლემები, ხო ზუსტად ჯანდაცვის სფეროში შეიქმნა ეს მე ახლა ორი ქვეყნის მაგალითი მოვიყვანე, მაგრამ ბევრ ქვეყანაშია მსგავსი პრობლემა, რა თქმა უნდა, ეგ არ არის, ასე ვთქვათ, გამონაკლისი არ არის ეს ქვეყნები, რაც მე მოვიყვანე. ხო, მან ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომ როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცა სიმართლეზე ვისაუბროთ, აქ ყოველთვის წინ გვიყენებენ ეგეთ საკითხს, რომ აი იქ ყველაფერი უფასოა და კარგია, აი მაგალითად საფრანგეთში უფასოა ჯანდაცვა და ბევრი ქართველი სარგებლობს კიდევაც მაგით, ღმერთმა ხელი მოუმართოთ და ფრანგებსაც დიდი მადლობა თავის გადასახადებს იხდიან ამაში, რომ ქართველებმა იქ იმკურნალონ, მაგრამ სადამდე მივიდა ეს ყველაფერი, მე შემიძლია ვთქვა, რომ საფრანგეთშიც იქნება თუ ამერიკაშიც თუ თურქეთშიც კერძო ჯანდაცვა, რომელშიც ფულს იხდი პირდაპირ, ბევრად განსხვავდება ხარისხით უფასოსაგან, ეგრეთ წოდებული უფასოსაგან. რაც შეეხება უფასოს, ცხადია, რომ ყველაფერში ფულს ჩვენ თვითონ ვიხდით, აი მაგალითად ყველაზე გავრცელებული ესეთი მითოლოგია არის წყალზე, აი წყალი გვიდევს მაკიდაზე და ხალხს გონია, რომ წყალი უფასო უნდა იყოს და ამ ხალხს რომ უთხრა, რომ შენ თვითონ რომ მუშაობდი იმ კომპანიაში, წყალი უფასო იქნება თუ არა, მას ხო ხელფასი მოუნდება ავტომატურად, რომ თუ იმ კომპანიაში მუშაობ, მე იფიქრებ, რომ ვიღაცამ ხელფასი უნდა გადამიხადოს, რომ მე წყალი უზრუნველყო და შენ ონკანამდე მოვიდეს. და მაშინ ხვდები, რომ თურმე ამას ხარჯი აქვს. და უფასოს როცა გეუბნებიან, ცხადია გეუბნებიან, რომ ვიღაცა სხვა იხდის, თორე ის კი არა, რომ აი ეს უფასოდ მოდის მართლა შენამდე, ეს უფასოდ არ მოდის, ვიღაცა იხდის ამას. და ამ შეიძლება ითქვას, რომ ხშირ შემთხვევაში შენ თვითონ იხდი ამაში, უბრალოდ შენ ვერც კი ხვდები მაგას, რომ შენ თვითონ იხდი. აი მაგალითად, ეხლა ხანს ვამბობდი, რომ ჩვენი პენსიონერები რომ ავიღოთ, მათი პენსია სულ მცირე, ვთქვათ, 300 ლარიან პენსიაში სულ მცირე გადასახადები 100 ლარი მაინც გამოვა. სახელმწიფო გადასახადები, ეს არ არის გაზის და წყლის და ელექტროენერგიის. გადასახადზეა ლაპარაკი და არა იმაზე, საფასურზე. ეგ არა, ასე ვთქვათ. 100 ლარი მაინც გამოვა იმ 300 ლარში ეს სახელმწიფო გადასახადები და პენსიონერს არ უნდა ეგონოს, რომ ვიღაცა სხვა იხდის. ბევრ შემთხვევაში თვითონ იხდის ბევრ რაღაცას, ხო? ისევე როგორც როცა გვეუბნებიან ჯანდაცვა უფასოა, ეს უნდა ვიცოდ, ყველამ უნდა იცოდეს, რომ ამაში ჩვენ თვითონაც ვიხდით და შეიძლება ცოტა მდიდარი უფრო მეც იხდის, ვიდრე ცოტა ნაკლებად მდიდარი, მაგრამ ჩვენც ვიხდით ამაში და ისევე ეს შეეხება ჯანდაცვასაც, განათლებასაც და ბევრ სხვა საკითხს, რომელიც შეიძლება ვერ ხვდებოდეს ბევრი ადამიანი. მაგალითად, აი შეიძლება სწრაფად ავუხსნათ, რომ საშემოსავლო გადასახადის გარდა, რომელიც შეიძლება ვიღაცამ იცის და უმეტესობამ არ იცის, რომ იხდის. არსებობს დამატებულ ღირებულების გადასახადი, რომელიც თითქმის ყველა საქონელში შედის და ყველა იხდის ფაქტიურად. აი მაგალითად ელექტროენერგიას როდესაც მოიხმარ, მისი ფასი არის 20 თეთრი თუ 25 თეთრი და მისი 1/16 არის დამატებულ ღირებულების გადასახადი. ნუ გადაიხადე შენც ასე. ავტობუსში რო ჯდები, უნდა იცოდე, რომ ავტობუსის ბილეთში არის დამატებული ღირებულების გადასახადიც და ასევე აქციზიც, იმიტომ რომ ბენზინში შედის აქციზი, ხო? ამიტომ არ არსებობს ისეთი ადამიანი საქართველოში, ვინც გადასახადს არ იხდის, ამ სახელმწიფო გადასახადებს არ იხდის. არ არსებობს ეგეთი რაღაც. ყველა ვიხდით რაღაც გადასახადს და ჩვენი წილი შეგვაქვს ამაში. ამიტომ ეს უფასო არ არის და არავინ არაფერს არ გვჩუქნის. ეს არის მთავარი. ხო, ჩვენ ყოველთვის ვიხდით პირდაპირ ან ირიბი გზით, მაგრამ ვიხდით, ცხადია ბიუჯეტში ის ფული ჩვენიდან მიდის. მაგრამ აქ მთავარი გასააზრებელი არის ახლა ჯანდაცვის სისტემაში რატო უჩნდებათ ადამიანებს სურვილი, რომ მათ უფასოდ მიიღონ ეს, რახან გადახდილი აქვს, ამას არ ფიქრობს ალბათ არავინ. პირიქით უფრო მძარცველის ინსტინქტი მუშაობს რა, რომ როდესაც ძარცველი ძარცვავს ადამიანს, ის არ ფიქრობს, რომ მე თუ იმას მოვკლავ და გავძარცვავ, ამით ის მერე აღარ მექნება წყარო და აღარ მომევა. დაახლოებით ეგეთი ინსტინქტი არსებობს ხო მძარცველში. მე მგონი გაუაზრებელია საერთოდ, ანუ ჩვენ აი თუნდაც ჩვენი საქმიანობით ხო დავაკვირდით, რომ ადამიანებმა ფიზიკურად არ იციან რა წესრიგში ცხოვრობენ, მათ შორის სადღაციდან ხო უნდა დაიწყოს, აი სკოლაში ხო არ ვასწავლით ბავშვებს, რომ აი როგორ არის მოწყობილი მათივე ქვეყანა, მათივე საზოგადოება, როგორ მოუწევთ მათ ფუნქციონირება, როგორ უნდა გააკეთონ საკუთარი, რა ვიცი, საკუთარი ოჯახის ბიუჯეტი, რაში რას გადაიხდიან. მაგალითად ახლა ამერიკაში მახსოვს რაღაცას რო ყიდულობდი, იყო რაღაც ფასი და მეორე ქვითარი ამოდიოდა, რომელიც იყო რაღაცა გადასახადების ქვითარი, რომ პირდაპირ გასაგები ყოფილიყო შენთვის, რომ ამდენი გადაიხადე რაღაც პროდუქტში. ჩვენთან არ არის მიღებული. ამდენი გადაიხადე, ხო და ჩვენთან უბრალოდ ფიზიკურად რაღაც ფასს იხდი, გგონია რომ რა ვიცი, სპარში გადაიხადე ან რა ვიცი, გუდვილში გადაიხადე და სინამდვილეში ამ გადასახადის მნიშვნელოვანი ნაწილი რაღაც ბიუჯეტში წავიდა, როცა ბენზინს ვასხავთ, გგონია რომ ეს ბენზინი ასე ღირს და ხალხმა არ იცის, რომ იქ რაღაცა ის არის ბენზინში ნახევარი ზუსტად რო გადასახადია, ხო? მნიშვნელოვანი გადასახადებია და აი ეს არაინფორმირებულობა და ზოგადად უცოდინრობა, როგორ არის მოწყობილი შენივე საზოგადოება, განაპირობებს იმას, რომ მერე უბრალოდ განსხვავებულად უყურებ რა და განსხვავებულად რა უყურებ ესე, რომ თითქოს ეს რაღაცა მთავრობა თვითონ ქმნის რაღაცას, ანუ ადამიანებმა არ იციან, რომ აი რასაც ახლა შენ ამბობ, რომ თითოეული თეთრი, რომელსაც ბიუჯეტი ხარჯავს, რაღაც მთავრობის მოტანილი კი არ არის, მისი და მისი მეზობლების შეგროვებული ფულია, ან შეგროვებული ან წართმეული ფულია უფრო სწორად რა. ხო და ამის აი ამ საწყისი შეცდომა თუ უცოდინრობის გამო დაშვებული შეცდომა, მერე მთლიანად აი ამ ჯაჭვის გაანალიზებას შეუძლებელს ხდის ადამიანებისთვის. შენ თუ ეს იცი, მერე უკვე გაინტერესებს რა, ანუ შენი ფული სად წავიდა. მაგრამ შენ თუ წარმოდგენა არ გაქვს, თან მეორე კიდე მექანიზმი რა არის, რომ შენ ხო უნდა ქონდეს იმის იმედი, რომც იცოდე. შენ ხო უნდა ქონდეს იმის იმედი, რომ შენ გაგაჩნია რაიმე შესაძლებლობა, რომ გავლენა მოახდინო ამაზე. ანუ ამას სჭირდება უკვე პოლიტიკური ცხოვრება. აი მაგალითად, რასაც ჩვენ სტუდიაში და თქვა ზოგადად ამ ტელევიზიაში ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ და ვკამათობთ, არის ის, რომ როდესაც პოლიტიკური ცხოვრება კვდება, ანუ პოლიტიკური ცხოვრებას აზრი არ გააჩნია, მერე ეს როგორც აი თევზი თავიდან ყროლდება, ესე გადადის ყველა სფეროზე. მერე უკვე აზრი აღარ აქვს, რომ მაგალითად ჯანდაცვაზე სპეციფიურად ილაპარაკო, იმიტომ რომ ლაპარაკის სურვილიც არავის არ აქვს რა. და მერე კიდევ უფრო უარესი პრობლემები მოდის, ნოდარ. აი წარმოიდგინე, რომ ეს პრობლემები იწვევს იმას, რომ თვითონ ჯანდაცვის სექტორი სრულიად კორუმპირებული ხდება. ანუ აი მექანიზმი ხო, აი ზუსტად მაგაზე მინდოდა გადასვლა ახლა რა. ხო, სხვა მექანიზმები შემოდის, რომელიც უკვე იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს უშუალოდ არ უნდა განახორციელონ ყოველდღიური საქმიანობა, მათი ეთმობა ჯანდაცვაში რაღაცა საქმიანობა, პაციენტების მომსახურებას და ასე შემდეგ, ისინიც არიან იმ ადამიანებსაც, მაგალითად ექიმებსაც ფაქტობრივად ძალიან ბევრი კანონის დარღვევის უწევთ რა, იმის გამო რომ რა ვიცი, ხელფასი აიღონ, იმის გამო რომ მათი კომპანიების საავადმყოფოები არ გაკოტრდეს და ზუსტად ეს დანაშაულები, რომელიც ბუნებრივად მოყვება რა, ანუ ეს არც საქართველოს უნიკალური შემთხვევა, ზუსტად იგივე ხდება Medicaid-ში, ამერიკაში, რომ რაღაცა დიაგნოზებს აყალბებენ, ჩვენს დიაგნოზებს ვაყალბებთ და მერე როგორ წარმოგიდგენია ექიმმა, რომელმაც რაღაცა საღამოთი დაწერა ყალბი დიაგნოზი, რომ მეტი ფული გამოეწოვა ბიუჯეტიდან, მერე მოვა რაღაცა ეთერში შენთან გადაცემაში და დაგიწყებს იმაზე ლაპარაკს, რომ როგორ ცუდად არის მოწყობილი მისი ჯანდაცვა, ხო წარმოუდგენელია ეს ამბავი და მაგიტომაც არის გაჩვევებული ყველა და ჩვენ რომელიც ახლა გია ეკონომისტია, მე რაღაცა სკოლის ისა ვარ და ჩვენ გვიწევს რაღაცა ისეთ ადამიანებს, რომლებსაც ირიბად შეიძლება რაღაცა გვესმის, იმიტომ რომ მე როდესღაც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ვიყავი, გიას უბრალოდ დაინტერესდა ეს სფერო და თქვა შეისწავლა, შენ უბრალოდ როგორც მომხმარებელი შეიძლება ესე გაღელვებს. აი ჩვენნაირ ადამიანებს გააქვს ეს თქვა შანსი ამაზე, რომ საჯაროდ ილაპარაკოს და თან ასევე ჩვენ ვიცით, რომ ამ იმაზე რა გავლენას მოვახდენთ, თუნდაც ჩვენმა საუბარმა, ანუ ზოგადად სიმართლე არავის აღარ აინტერესებს, როცა პოლიტიკური ცხოვრება მკვდარია. და შესაბამისად აქედან გამომდინარე, აი ესეთი სისტემები ესე რაღაც იმაში კომფორტშია რა, რაღაცნაირად კორუფციული სისტემები ჩაკეტილი, არავინ არ აწუხებს, სამოქალაქო საზოგადოება არ არსებობს, რომელსაც ესეთი რაღაცები დააინტერესებს, ან კორუფციაზე ილაპარაკებს, ან მორალზე ილაპარაკებს. რავი, ეკლესია არ ერთვება ესეთ საკითხებში, რომელმაც უნდა ამბობდეს, რომ ხალხო ეგრე არ შეიძლება, რაღაცა ამორალურია, ამის გაკეთება არ მოსულა, თუნდაც ის გამოვლინებები სხვა ამორალურია, რომელიც ამ სისტემას მოყვება და არავის არ აინტერესებს რა. და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ აი პრობლემა ვერასოდეს ვერ გამოსწორდება იმის გამო, რომ ის არ ირჩევა. ხო, ანუ აქ მთავარი ისაა, რომ კონკრეტული ექიმი კი არ არის დამნაშავე, ან კონკრეტული ისიც არის. არა, ის ის იძულებით არის თანამონაწილე ამ კაცო, მე იმას რაღაც იმას კი არ მორალურ ბრალდება მასე არის უამრავ მასწავლებელიც ასეთივე თანამონაწილეა, კონფორმიზმია ზოგადად, როდესაც რაღაც ისეთ იმაში მონაწილეობ პროცესში რა, რომელიც ნუ შენთვის რაღაცნაირად ეკონომიკური სარგებელი მოაქვს ერთის მხრივ, მაგრამ შენ გესმის, რომ აი ამ პროცესში ვიღაცები ზარალდებიან. ხო და ეს ვიღაცები, როდესაც მათ სახე არ გააჩნიათ, როცა ეს ბიუჯეტის ფულია, ძალიან მარტივად შეგიძლია რაღაცნაირად მორალის ფეხებზე დაკიდებით მოიპარო რა. კი. აქ ლაპარაკი იმაზე არის, ბოდიში ლაპარაკი იმაზეა, რომ თუ ექიმი არ გააყალბებს დიაგნოზს, არ დაწერს უფრო მძიმე იმას, არ შეუწყობს ხელს და იმ ფორმალობებს არ დააკმაყოფილებს. სხვა გააკეთებს ამას. ხო, სხვა გააკეთებს და თვითონ გაკოტრდება ის კლინიკა, რომელშიც ეს მუშაობს. ამიტომ იმას გამოსავალი არ აქვს. არ არის მომგებიანი, ანუ სიმართლე არ არის მომგებიანი, ტყუილია მომგებიანი, ანუ ეს სისტემა ახალისებს იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ტყუილი დაგენერირდეს და რაც უფრო მეტი ტყუილი გენერირდება, მით უფრო მეტი ჭირდება ამ ტყუილის დაფინანსებას. კი, როგორც მილტონ ფრიდმანმა თქვა ერთ-ერთ თავის გამოსვლაში, საჭირო არის სისტემა იყოს ისეთი, რომელიც ცუდ ადამიანებსაც აიძულებს კარგად მოიქცენ და არა პირიქით. ნუ დაახლოებით ესეთი რაღაცა. მაგას უზრუნველყოფს თავისუფალი ბაზარი და ახლა თავისუფალი ბაზარი არ არსებობს ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ ერთ-ერთ სფეროზე, რომელიც აი არათავისუფალი ბაზარია რა. კი, რომ პრაქტიკულად მთლიანად საქართველოში ალბათ გამონაკლისების გარდა რა, ანუ მცირე. ხო, ახლა მაქედან რომ დავიწყოთ, ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა უნდა ითქვას, რომ საქართველო ჯერ კიდევ უკეთეს მოდელად წარმოიდგინება, იმიტომ რომ ჩვენთან კლინიკების უმრავლესობა თუ ყველა არის კერძო, ხო, ჯერ კიდევ კერძო სექტორი ძლიერი არის მაგ მიმართულებით, მაგრამ მე მინდა გავიხსენო ჩემი დისკუსია ალფონს კრესპოსთან, რომელიც არის ჯანდაცვის მენეჯმენტის შვეიცარიელი ექსპერტი. ასე ვთქვათ, შენ შევხვდი შვეიცარიაში ერთხელ ვიყავი და იმ დროს ახლოს ვიყავი მის სახლთან და შევხვდით რაღაც მთაში, ყველის რესტორანში, ასე ვთქვათ და მაშინ ვუთხარი ეგეთი რაღაცა, რომ ალბათ მეთქი ყველაფერი დაყვანილია იქამდე, ღირსება აქვს თუ არა ექიმს. და დამეთანხმა. აი წარმოიდგინე, რომ საქართველოში კი არა, შვეიცარიაშიც იგივე სიტუაცია არის, რომ ექიმის ღირსებაზე დამოკიდებულია მთელი სისტემა და რაზე არის საუბარი, რომ ექიმი ეხლა შეიძლება წარმოიდგინოთ ასეთ, რომ იმას ეუბნები, რომ კერძო სექტორი, მოდი კერძო იყოს ჯანდაცვა და ყველაფერი იქნება ოფიციალური, ყველაფერი კონკურენცია, ყველაფერი და შენი საუკეთესო კვალიფიკაციით შეგიძლია ფული იშოვო. და ხო, კი, თანახმა ვარ გეუბნები ეს ექიმი, მაგრამ მერე ეუბნები, რომ არა, ეხლა ჩვენ გადავიფიქრეთ, მოდი სახელმწიფო სექტორში გადავიტანოთ მთლიანად ეს ყველაფერი და შენ ისევ ექიმი იქნები და ის ფიქრობს, რომ მე ჩემ ფულს მაინც ვიშოვე. რაც გინდა ის გააკეთე. და ეხლა ამ სიტუაციაში ერთადერთი რაღაცა რაც ფუჭდება არის შენი ღირსება, რომ შენ ტყუილებზე თანახმა ხარ. აი ეს არის ერთადერთი და მე ჩემთვის მოულოდნელი, მე გეუბნები 10 წლის წინანდელ საუბარს რა ჩვენსას. ჩემთვის მოულოდნელი იყო ის, რაც ჩვენთვის რა, მე და ვახო ამ დისკუსიებში დიდი ხნის წინ მოხვდით, რაც ჩვენთვის გასაგები იყო, ის იგივე შვეიცარიელმა მითხრა, რომ ხო, ჩვენთვისაც იგივე არის. ექიმის ღირსება არის ყველა ცენტრალური საკითხი, რომ ექიმი თანახმაა თუ არა მიაწეროს უამრავი რაღაცა, რა ვქვია, პროცედურები და რაღაცეები და აქედან იშოვოს ფული მაგალითად. ან მაგალითად აიღოს პირდაპირ ფული ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე ამ ფულის, ხო? მერე ფიქრობს, მე ჩემსას ავიღებ და ეხლა ეს საავადმყოფო იქნება სუფთა თუ ულამაზო თუ როგორი იქნება დანარჩენი ეხლა თქვენ მოინდომეთ ასე. ის თან გეუბნება, რომ მე ხო არ დაგაძალეთ, რომ საყოველთაო ყოფილიყო. ასე არ არის, ექიმმა ხო არ დაგვაძალა ჩვენ რომ საყოველთაო ყოფილიყო. ის გეუბნება, ეს თქვენ მოინდომეთ ასე თუ არა, მე სულ არ მინდოდა. რახან ასე მოინდომეთ, კი მე ჩემ ფულს ვიშოვი და ეხლა ის რო სიბინძურე იქნება და მოუწყობელი იქნება და ახალი ტექნოლოგიები აღარ გვექნება და რაღაცეები, ეს თქვენ თავს დააბრალეთ. ვის ეუბნება მაგას კაცო? ზოგადად ასე ფიქრობს რა, ესე ფიქრობ. ხო და აქ არის ალბათ ყველაზე ცენტრალური საკითხი არა ის თანაც რომ ეხლა რა სიტუაცია გვაქვს ეხლა, არამედ საითკენ მივდივართ, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ძალიან დიდი სისწრაფე ტექნოლოგიები ვითარდება ჯანდაცვაში, რაც ტექნოლოგიები და გამოკვლევები და უამრავი რაღაცა, რომელმაც სიცოცხლის ხანგრძლივობის ზრდა გამოიწვია ელემენტარურად ძალიან დიდი სისწრაფით, ხო? და ჩვენ იმის ნაცვლად რომ. ჰაბი გამხვდარიყავით ამ ჯანდაცვის სფეროში და ჩვენ ყოფილიყავით მოწინავე, იმიტომ რომ ამის ყველანაირი ნიშანი ქონდა, ყველანაირი შესაძლებლობა ქონდა, ამის ნაცვლად ისევ ჩამორჩენილ ჯანდაცვის ჩამორჩენილ სამყაროდ გადავიქეცით. რომ იმის ნაცვლად, რომ აქეთ შემოგვეწოვა ჩვენ უცხოური შეკვეთები და უცხოელი კლიენტები, პირიქით აქედან ბევრი გარბის ახლა თურქეთში და საფრანგეთში, როგორც წეღან ვახსენე. არადა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გვქონდეს უმაღლესი დონის, უმაღლესი კვალიფიკაციის ჯანდაცვა, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ ამისთვის ჩვენ არ გვჭირდება ის, რაც გვაქვს დღეს. ჩვენ დღევანდელ სისტემამდე იმის გამოც ხო არ მივედით, რომ ძალიან დიდი ხანი შეჩვეული ვიყავით ეგრეთ წოდებულ უფასო ჯანდაცვას. საბჭოთა დროზე ვამბობ, ალბათ ეგეც ორივე. არ მგონია არანაირად, იმიტომ რომ აი ეს წლები, როდესაც ჩვენ დავიწყეთ კერძო სექტორის გაძლიერება, იმ წლებში შეიძლება პოლიტიკური, ვთქვათ, საუბრები იყო ამაზე, რომ არ თითქოს და არ გაამართლენ, მაგრამ ხალხი ძირითადად კმაყოფილი იყო იმით, რომ წინ მივდიოდით. კვალიფიკაცია უმჯობესდებოდა და ხარისხი უმჯობესდებოდა, ეს იყო მთავარი. და როდესაც ამაზე საუბრობენ, ეს უნდა გაითვალისწინოს ყველამ აბსოლუტურად, რომ კვალიფიკაცია და ხარისხი უმჯობესდება თუ უარესდება. ჩვენთვის მთავარი ის არის, რომ კვალიფიკაცია და ხარისხი უმჯობესდებოდეს და არ გვიწევდეს, მაგალითად, კი შეიძლება თურქეთში წახვიდე ჯანდაცვის, ვთქვათ, სერვისების მისაღებად და საფრანგეთშიც, მაგრამ ეს ხო ძალიან ძვირი ჯდება და აქ რომ იყოს ხო გაცილებით მარტივი იქნება, საფრანგეთში ვინც წავიდა, არა მარტო ჯანდაცვაში მოუწია იქ რაღაცა, არამედ ცხოვრება ჭირდება, იქ კვება ჭირდება და ბევრი რაღაცა, მისი ცხოვრება მთლიანად აირია და უამრავი რაღაცა ხდება, ხო? და ერთ რაღაცას კიდე ვიტყვი, აუცილებლად მინდა ვთქვა, სანამ ვთქვათ, ფრიდმენის შეგონებაზე მინდა ეგ შემთხვევე და მოგიტანე. რომ როგორც ფრედერიკ ბასტიანმა თქვა, ეს უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, ერთი უტოპიიდან მეორე უტოპიაში ადვილად გადავდიოდეთ, გადმოდიოდეთ, მაგრამ ალბათ უნდა ვითვალისწინებთ იმას, რომ ადამიანებს აქვთ ეს პარაზიტული მიდრეკილება. აქვთ ეს პარაზიტული მიდრეკილება და ჩვენ როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ამას ჩვენ გავაქრობთ, ეს არ იქნება ადვილი რა. იმიტომ მაგალითად, რომ აი ვთქვათ, ნებისმიერი მთავრობა, რომელიც მოინდომებს, რომ კერძო სექტორი გააძლიეროს, იმას გაუჩნდებიან ოპონენტები, მემარცხენე, ვთქვათ, მედია თუ მემარცხენე პოლიტიკოსები, რომლებიც ათასგვარ რაღაცას დააბრალებენ და ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ რას დაგაბრალებენ, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის, რომ არავის არ უნდა რომ დააბრალონ რაღაცეები და როდეს ერთ-ერთი დასაბრალებელი ჯანდაცვაში რაც არის მაგალითად ასეთი რაღაცა, რომ აი მთავრობამ პასუხისმგებლობა ხელი აიღო საერთოდ და ეს ძალიან სერიოზული საკითხი არის. ჩვენ აი ამის გადალახვა ძალიან რთული პროცესია, რა თქმა უნდა, და ამას თვალი უნდა გაუსწოროთ რა. ნებისმიერ ვინც მოინდომებს, რომ ჯანდაცვაში იქნება თუ განათლებაში იქნება თუ კიდე სხვა სექტორებში რაღაცები გააკეთონ, მას დაუპირისპირდებიან აუცილებლად მემარცხენე ძალები, რომლებიც იტყვიან, რომ აი მთავრობამ პასუხისმგებლობაზე უარი თქვა. ანუ სწორად გაკეთება არის პოლიტიკური პრობლემა, ხო, იდეაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და მარტო პოლიტიკური პრობლემაა? მე თუ მკითხავ, თუ მოხდება ისე, რომ ამ მემარცხენე, ვთქვათ, ზეწოლას, თუნდაც მედიის მხრიდან მოაშორებ, ადამიანები ადვილად მიხვდებიან რა არის სწორი და რა არ არის სწორი, მაგრამ როგორ მოაშორებ, მე არ ვარ მომხრე იმისი, რომ რამე ხელოვნური გზებით მოხდეს მედიის, ვთქვათ, შეზღუდვა. მაგრამ მათ ექნებათ აუცილებლად მიდრეკილება, რომ ისაუბრონ, რომ თითქოს მთავრობა არის მთავარი დამნაშავე იმაში, რომ მაგალითად ადამიანები თავიანთ პასუხისმგებლობას არ იღებენ რაღაცებზე, ხო? არ იღებენ თავის თავზე და მერე თუ ვიღაცა მივა და ეტყვის, რომ აი ეს შენი ბრალი არ არის, დაივიწყე რა, ეს მთავრობის ბრალია, რომ შენ ჯანდაცვა არა გაქვს. და ადვილად იჯერებს. და ის იჯერებს, რომ კი, რა თქმა უნდა, ხო, კი, იმის ბრალია ყველაფერი და შეიძლება ქუჩაშიც გამოვიდეს და ქვების როლაც დაიწყოს, მაგალითად. ხო. მე ცოტა განსხვავებული აზრი მაქვს მაგაზე, მაგალითად, აი წარმოიდგინე, რასაც ანუ განა იმას არ ვეთანხმები, რომ აი ყველაფერში ვეთანხმები იმაში, რომ ადამიანებს რაღაც არასწორი წარმოდგენები აქვს, არსებობენ რაღაცა მემარცხენე შეხედულებების ხალხი. მაგრამ აი საქართველოს მაგალითი რო ავიღოთ რა, აი ბოლო ორი ხელისუფლება, სადაც მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილებები ჯანდაცვაში. ნუ მანამდე შევარდნაძის პერიოდში და 90-იანებში არაფერი არ იყო შეცვლილი, რაღაც საბჭოთა კავშირის ნგრევა გრძელდებოდა და. მაგაზე აზრი არ აქვს ლაპარაკს, მაგრამ არანაირი განსაკუთრებული პოლიტიკური დისკუსია არ უძღოდა წილს, უბრალოდ იყო შემთხვევითობის ამბავი, როდესაც წინა, ასე ვთქვათ, ერთპიროვნული მართველი, როგორც იყო მიშა, უსმენდა ძალიან ჭკვიან კაცს კახა ბენდუქიძეს რა, და ეს კახა ბენდუქიძეს უბრალოდ აი ასეთი ტიპის წარმოდგენა ჰქონდა სამყაროზე. ხო, ეგეც ხო სრულიად შემთხვევითი ფაქტორი იყო. მაგას ვიძახი, შემთხვევითობა იყო მეთქი, არანაირი პოლიტიკური პროცესი, არანაირი მემარცხენეების რაღაცა დაპირისპირება ისა ესა, უბრალოდ რაღაცა შიგნით იყო პირიქით, აი თითქოს მთავრობის შიგნით მენტალური გარდატეხა უნდა მომხდარიყო გადაწყვეტილების მიღებს შორის და რადგან ამ კაცს ჰქონდა უნარი რომ რაღაცა დაერწმუნებინა რომ ასე მათ შორის ამ მთავრობისთვისაც უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ ქვეყანა რაღაცა წინ უნდა განვითარებულიყო, რაღაცა ეკონომიკური ზრდა უნდა ქონოდა ისა ესა, ეს გამოვიდა და შემთხვევით გამოვიდა, იმიტომ რომ ასეთი კაცი აღმოჩნდა გადაწყვეტილებების მიღების მაგიდასთან ახლოს. და მერე 2000 ვთქვათ შემდეგი პერიოდი რო ავიღოთ, როდესაც მოხდა ამ კურსის მოტრიალება. იქაც ხო არავინ 2007 წლიდან დაიწყო უკვე ეგ ამბავი. ისი? კურსის მოტრიალება. არა, სხვა რამეს გულისხმობ, მომისმინე. ჯანდაცვაში არა. მომისმინე. 2008-დან დაიწყო საერთოდ ჯანდაცვაში სერიოზული რეფორმები წინა ხელისუფლების დროს. და როდესაც ფაქტიურად მიმდინარეობდა აი ზუსტად წეღან რასაც გია ამბობდა, რომ სწავლობდნენ დაზღვევა რა იყო როგორც პროდუქტი. თავიდან წარმოიდგინე როგორი მდგომარეობა იყო საქართველოში, რომ ადამიანებს უბრალოდ აი ისტორიის დონეზე რო იცოდნენ. რო ეწერა პოლისო 12000 ფარავსო, ხალხი მოდიოდა ამ პოლისით და 12000 მოგვეცი არ გვინდა პოლისიო. ანუ ადამიანებს ეგონათ, რომ ეს ქაღალდი, რომელსაც რაღაც იღებდნენ როგორც დაზღვევის დაფარვის. ანუ დაზღვევა არ ესმოდა. დაზღვევა არ ესმოდათ რა იყო. ანუ ამას სწავლობდნენ. ასევე მაგალითად მე თვითონ ინდუსტრია სწავლობდა რა, ახალ წესებს ეჩვევოდა ინდუსტრია და ნელა-ნელა ადამიანები თავისთაც იწყებდნენ დაზღვევას, ანუ კერძო დაზღვევა განვითარდა იმასთან ერთად, რომ ზოგადად იქ პრივატიზაცია ხდებოდა საავადმყოფოების, იქ დერეგულაცია ხდებოდა, რაღაცები ხდებოდა, ანუ საბაზრო ცვლილებები ხდებოდა რა, ანუ მოკლედ ამ ჯანდაცვის სექტორში. როგორც ადამიანები ისე ინდუსტრია ამ ახალ წესრიგს ეჩვევოდა. და მერე როდესაც ვთქვათ ხელისუფლება შეიცვალა, არანაირი რაღაცა პოლიტიკური ან იდეოლოგიური დებატები არ ყოფილა, უბრალოდ იყო რომ კაროჩე აი წინა მთავრობა იყო ცუდი, წინა მთავრობა რო ცუდი იყო, ამიტომ ისი ჯანდაცვაშიც ყველაფერს ცუდს აკეთებდა, ეხლა ჩვენ გავაკეთებთ კარგს, ყველაფერს ექნება უფასო. ანუ ხო შინაარსი ეს იყო რა, აი იმის საწინააღმდეგო იყო თითქოს ის კი არა რომ აი ეს რატო არის სწორი, ის რატო არ ვარგოდა, არამედ აი წინა მთავრობა ხო არ ვარგოდა, მისი გაკეთებული კარგი რა იქნებოდა. ამიტომაც ეხლა ჩვენ გავაკეთებთ იმის საწინააღმდეგოს და ავტომატურად გამოვა რომ კარგს ვაკეთებთ რა. დაახლოებით ისეთი არის, დავშალოთ მეფის რუსეთის დროს გაკეთებული რკინიგზა და დავაგოთ ჩვენი სოციალისტური. კი ბატონო, დავაგეთ სოციალისტური რაღაცა რკინიგზა და შესაბამისად ამ დაგებაში რაღაცა შენარჩუნდა, იმიტომ რომ ისინი საავადმყოფოები ჯერ კიდე კერძო იყო. მათ შორის ის რომ რაღაცა ისინი კი არ მოდიოდნენ იდეოლოგიური ადამიანები, არამედ საავადმყოფოების მეპატრონეები, რომლებიც წნეხის ქვეშ იყვნენ სადაზღვევო კომპანიებისგან, ანუ ისინი მიდიოდნენ უმოწმებდნენ, მოკლედ და ფულს არ უხდიდნენ, როდესაც ისინი ტყუილებს წერდნენ, უცბად იფიქრეს, რომ კაცო, ბიუჯეტი და ეს მთავრობა ესე ხო ვერ შეგვამოწმებს, რა არ გვირჩევნია რომ პირდაპირ ეს ფული მივიღოთ. ანუ გაიჩნდა მხარდამჭერები, ანუ სადაზღვევოებმა ხმა ვერ ამოიღეს, იმიტომ რომ მანამდე ქონდათ დანაშაულები ჩადებული, იმიტომ რომ მანამდე მთავრობასთან სადაზღვევო კომპანიები იყვნენ შეკრულები. ამიტომ წინააღმდეგობა ვერ გაუწიეს, ესენი და ტაშს უკრავდნენ იმ საწყალ ექიმს, რომელიც ერთეული ექიმია, საერთოდ არავინ არაფერს არ კითხავს არასოდეს, ეს რაღაც ფიგურალურად შეიძლება ვიფიქროთ, მორალური რაღაცა აზრობრივი ექსპერიმენტი გადაწყვეტილების მიღები არ არის. გადაწყვეტილების მიღები არ არის, გონზეც არ არის სინამდვილეში ეკონომიკურ ნაწილში კიდე კაი რომ ნემსის გაკეთება იცის და რომელი წამალი უნდა დანიშნოს, ეგ არის მისი საქმე, მაგრამ სისტემა როგორ არის მოწყობილი, ანუ ექიმებმა არ იციან, არც უსწავლიათ აქ სამედიცინო განათლება მაქვს, არსად არ მისწავლია როგორ უნდა ყოფილიყო ჯანდაცვის სისტემა მოწყობილი, ვსწავლობდი როგორ უნდა გაკეთებინა ოპერაცია, ხო? როგორ შეიძლება და ექიმებს კითხო სისტემის მოწყობის შესახებ რაიმე აზრი. ანუ არ იციან რა, უბრალოდ ფიზიკურად ნუ წარმოდგენა არ აქვთ. ხო და რაც უფრო მარტივად მიიღებენ ფულს, ის ურჩევნიათ. ბაზარ ისე იმაზე რა ქვია. ნუ ეგ უკვე ინსტინქტია ადამიანური, ხო და ხო და მოკლედ მე იმის თქვა მინდა რომ ეს მეთქი შემთხვევითობებს უკავშირდება. არა იმას რომ რაღაცა მართლა დიდი იდეოლოგიური რაღაცა დებატები მიდის და შენ ვიღაცას ვერ მოუგებ ამ დებატებში, ან ვერ დაუსაბუთებ რომ იცი რა უფასო არაფერი არ არსებობს. თუ ამას გააკეთებ დროთა განმავლობაში ამას მოყვება ცნობილი პრობლემები. აი ისე რომ მაგალითად პროგნოზი 100%-ით ხდება, ოღონდ შენი კი არ არის ეს პროგნოზი. კაცო ეს პროგნოზი დიდი ხანია გაკეთებულია, შენ უბრალოდ უნდა მიუყენო რა, რა მასშტაბის მავნეულობასაც ჩაიდენ, იმ მასშტაბის იდიოტობა გამოგივა რა. ის რომ მაგალითად ის გაგვეკეთებინა ნაციონალიზაცია რო გაგვეკეთებინა საავადმყოფოების, ხო კიდევ უარესი მდგომარეობა გვექნებოდა ვიდრე ეხლა. ანუ უფრო უარესი გვექნებოდა. აგერ ფასებს რო ვებრძვით და იმაზეც იყო მედიკამენტების ფასებზე, რაც უფრო მეტ რეგულაციას შემოიტანდი, მით უარესი გექნებოდა. ხო გაქრა წამლები ზოგიერთი აფთიაქებიდან, იმიტომ რომ ფასების რეგულაცია დაიწყეს. წინა გადაცემაში ზუსტად გაეკეთებინათ, ხო, კიდე უარესი იქნებოდა. ანუ რაღაცა გაგებით გამოდის, რომ ეს იმის გამო რომ პოლიტიკური წეღან კითხვაზე ვიძახდი, პოლიტიკური პროცესი რო არა გვაქვს, ანუ გამოდის, რომ ყველაფერი არის დამოკიდებული გადაწყვეტილების მიმღების ხუშტურზე. ხო და ამ იმ ხუშტურზე ზემოქმედება რამდენად შეგიძლია, აი მაგაზე არის მოკლედ ჩვენი ბედი დამოკიდებული რა. რაც შეეხება გადაწყვეტილების მიმღების იმას ხუშტურს, ხო? მანდ არის მნიშვნელოვანი რა ალბათ, რომ იმ გადაწყვეტილების მიმღებმა დაიჯეროს ეს პოლიტიკურად მისთვის საზიანოა თუ სასარგებლოა. ზუსტად, გეთანხმები. მაგას უყურებს ის რა. აი ეს სისტემა საერთოდ არაფერში აინტერესებს, ვინ რას ლაპარაკობს რა. სამართალი, ანუ ფეხებზე კიდია. არაფერი არ აინტერესებს. მარტო ის აინტერესებს, რომ აი იქ თუ რა ქვია, წამლები გაქრება და ხალხი აღელდება მაგაზე, ეს არ არის კარგი. აი აქამდე რო დავიყვანოთ ჩვენ, რომ ამის დანახვა მაინც შეუძლიათ. ეს უკვე კარგი რაღაცა არის. მაგრამ ხედავენ იმას, რომ ეხლა ფასები რო დაიკლებს, ეს იქნება, მაგრამ აი ეს არის მიზანი რა, რომ ფასებმა დაიკლოს და ვიღაცა გაუხარდეს. მაგრამ ამ ფასების დაკლებას რაღაც პერიოდში, რაღაც დროში, ამ წამლების გაქრობა რომ მოყვება, ანუ იმ შორეზე ვეღარ აზროვნებს რა. ხვდები? ანუ თან ყველაფერს ხო არ გაქრება, ანუ თუ ცოტას გააკეთებს, ბევრი არ გაქრება, ცოტა გაქრება და ვერ შეამჩნევენ. ხო, იმიტომ რომ მოკლევადიანია მისი პოლიტიკური ხედვა რა. ხედავს მარტო იმას, რომ დღეს თუ რაღაცა მერე ვიღაც გაახსენდება ეს პრინციპში ამასაც ფიქრობს ალბათ, ხო? ეს ხო ქართული მოდელი არ არის. მე მაგალითად მithქვამს, რომ ანგელა მერკელი, რომელმაც უამრავი სისულელე და დანაშაული ჩაიდინა, გუშინ მე მგონი დონალდ ტრამპიც მაგაზე საუბრობდა და არ ვხსენებია უბრალოდ, ხო ვის ახსოვს მისი ცოდნა? იმან თქვა, ტუსკმა თქვა, ცოტა სხვა თემაა, მაგრამ ტუსკმა თქვა, შეცდომა იყო ეგ პოლიტიკური. ხო, მისი ცოდვები ვის გაახსენდება 20 წლის მერე? თუ მერცმა თქვა. ხო. კარგია რომ მერცი მაგ ჭკუაზე მოვიდა, რომ აღიარო, რომ თავიანთი პარტიიდან წამოვიდა ეს ამდენი სისულელე, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და არ უნდა მოეჩვენოს ვინმეს ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომ ეს საკითხები მას არ ეხება, ეს მნიშვნელოვანი რაღაცა არის. მაგრამ მე მაინც მინდა დავუბრუნდე სანამ დრო გვაქვს კიდე, რომ ამ ვთქვათ საკითხებში გასარკვევად ერთ-ერთი მოდელი არის მილტონ ფრიდმენის მიერ წარმოდგენილი ეს მატრიცა, ჩვენ მოვიფიქრეთ სხვებმა მერე თორე თვითონ მატრიცა არ დაუხაზია რა ეს. ასეთი მოდელი. მილტონ ფრიდმენი შეიძლება ჩვენმა მსმენელმა არ იცის, მაგრამ არის ნობელის პრიზის ლაურეატი, რომელმაც ნობელის პრიზი მიიღო მონეტარულ სფეროში, მონეტარული ეკონომიკის სფეროში და შეიძლება ითქვას, რომ დღეს მთელი მსოფლიოს მონეტარული სისტემები მის ჭკუაზე არის აგებული. მაგრამ მისი მთავარი დამსახურება არ იყო ეს, პირიქით მე ვფიქრობ, რომ ეს შუალედური მოდელი იყო მონეტარული, რომელმაც შეაჩერა მაშინდელი ინფლაციური აზროვნება, მაგრამ უფრო შორს წასვლად შეიძლებოდა მაგალითად ოქროს სტანდარტზე დაბრუნება, მაგრამ და ვფიქრობ, რომ ეს შეცდომა არ, მაგრამ მეორე მხრივ მას ჰქონდა ბევრი სხვა იდეა, მაგალითად ვაუჩერების იდეა განათლებაში, რომელიც ჩვენთან მუშაობს, ჯერჯერობით რაღაც ნაწილობრივ, მაგრამ მაინც მუშაობს და ალბათ აპირებენ, რომ ესეც მოარღვიონ და ასევე კერძო საპენსიო დაზღვევის და უამრავი ძალიან შემოქმედი მოაზროვნე იყო, უდავოდ მე-20 საუკუნეში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მოაზროვნე იყო. მაგრამ მისი ჩემი აზრით ყველაზე დიდი დამსახურება იყო წიგნში თავისუფალი არჩევანში, ასე ვთარგმნი მის წიგნის სათაურს, ერთ-ერთი თავი. ეს წიგნი დაიწერა მოგვიანებით, ჯერ ვიდეოები გაუშვა და მერე ვიდეოების მიხედვით გააკეთა წიგნი, მაგრამ ერთ-ერთ თავში არის აღწერილი ასეთი რაღაცა, რომ ვინ როგორ ხარჯავ ფულს, როგორ იხარჯება ფული ზოგადად რა. ვინ ხარჯავს და ვისთვის ხარჯავს. ვინ ხარჯავს და ვისთვის ხარჯავს. და ეს ძალიან კარგი გაკვეთილია. მე, როდესაც ამაზე მისაუბრია სტუდენტებთან, მithქვამს, რომ მოდით რა ეს გამოჭერით და ჯიბეში გედოთ და როცა უსმენთ ვიღაც პოლიტიკოსს, უბრალოდ ჩაიხედეთ რომ ამ მატრიცის რომელ უჯრაში არის ის, რასაც გიყვებიან და რას ამბობდა ფრიდმენი, რომ როდესაც შენ პირად ფულს ხარჯავ, გაცილებით მეტი ყურადღება გაქვს და მეტი ეფექტიანობა. ეს არ არსებობს 100%-იანი ეფექტიანობა, ეგ სისულელეა, მაგრამ ყველაზე მეტი ყურადღება იმაზე, როგორ ხარჯავ შენ ფულს არის, როცა შენ ფულს ხარჯავ. როცა შენ სხვის ფულს ხარჯავ, შენი ყურადღება მცირდება, შენი, ვთქვათ, პასუხისმგებლობა მცირდება, მათ შორის იმიტომ რომ მცირდება, როგორც ვახო ამბობდა წეღან, რომ იმ პოლიტიკოსს, რომელსაც ფული მიაბარეს, აქვს ქურდს რა უნდა ბნელი ღამე, ესეთი ხედვა აქვს, რომ თუ ვერ დამიჭერ, რომ სისულელეებში ხარჯავ და ფლანგავ ამ ფულს, ხო, მე გავაგრძელებ ფლანგვას, რა თქმა უნდა და მან იცის, რომ ვერ დაიჭერ, ეგ არის პრობლემა, რომ ვერ დაიჭერ, იმიტომ რომ ერთხელ ერთმა ცნობილმა ამერიკელმა მოაზროვნემ მითხრა, რომ მე ვეუბნებოდი, რომ მოდი რა, ფისკალური სისტემა იყოს ძალიან ზედმიწევნით დისციპლინაზე აგებული და იმან მითხრა, რომ კი, მაგრამ თუ ბევრი ფული აქვს, არ არსებობს არანაირი მექანიზმი, რომ ის ბევრი ფული დაითვალო. აი მაშია ეს საქმე, რომ თუ შენ ბიუჯეტი არის 5 მილიარდი და თუ შენი ბიუჯეტი არის 50 მილიარდი, განსხვავებული შრომა ჭირდება იმას, რომ გაარკვიო რანაირად იხარჯება ეს ფული. ეს როცა ექსპერტი ხარ ამ საქმის, მაგრამ ანუ ამ ხების რაოდენობა რო იზრდება, უფრო რთულია ხო, რა თქმა უნდა და ეს როცა ექსპერტი ხარ ამ საქმის და როცა ჩვენ ჩვეულებრივი მოქალაქე ხარ და თან ფიქრობ შენი გადახდილი არ არის, ხო, მაშინ საერთოდ არანაირი მოტივაცია არ აქვს, რომ მიყვე ამას და მოიკითხო, რომ ეს რა ფულია და მერე ფიქრობ ალბათ, რომ რაღაცას თუ მომაგდებენ, ეგ კარგია. ასე არ არის? რაღაცას თუ მომცემენ სხვის გადახდილი და რაღაცა თუ მეც შემხვდება, ეგეც კარგია რა, რატო უნდა ვიყო ბინადიური გადახდილი და შეხვდეს, ფაქტურად არის გადასახადების შემცირება რა შენთვის, რაც არ უნდა, ანუ ესე უყურებ რა, საგადასახადო შეღავათად უყურებ. ხო. მაგდენს თუ იაზრებს კი, საქმე ის არის, რომ მაგდენს არ უნდა აინტერესებს. ხო და ანუ ერთია რომ შენ ფულს ხარჯავ, მეორეა რომ სხვის ფულს ხარჯავ და მესამე არის რომ შენს ფულს სხვა ხარჯავს. და შენ კი გინდა რომ გამოეკიდო და კითხო, რომ კითხვები დაუსვე გზაში, რომ აუ ყოველდღიურად ყოველ საათობრივად მითხარი რას ხარჯავ, როგორ წარმოუდგენია ახლა ჩვენს მაყურებელს, მაგალითად რომ ჩვენ ყოველ საათობრივად ყველაფერი ვაკონტროლოთ რას ხარჯავს მთავრობა. და ეს არ ეხება ამ მთავრობას, ეს კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი არის რა. მე შეიძლება ძალიან ბევრი პრეტენზია მქონდეს ამ მთავრობასთან, საერთოდ არ ვაღიარებ იმ არჩევნებს, რომელიც 2024 წლის ოქტომბერში ჩატარდა, იმის გამო რომ ფარულობა დარღვეული იყო. მაგრამ მეორე მხრივ ეს არის რაც არის და მე არ ვფიქრობ, რომ უახლოეს ხანებში დიდი დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ უკეთესი მთავრობა გვეყოლება ამ თვალსაზრისით, ფისკალური დისციპლინის თვალსაზრისით. ამიტომ, მაგრამ ეს ჩემი ის მოდის იქიდანაც, რომ ზედმეტ ფულს როცა მიცემ, ვერ აკონტროლებ, წეღან როგორც ვთქვი და მეორე რომ ერთი ადამიანი მაგდენ რამეს როგორ გამოიკიდები და დანარჩენ ადამიანებს აქვთ რაციონალური უმეცრების ესეთი ის არსებობს, რაციონალური უმეცრება. შეიძლება რამდენი დრო შეიძლება დაკარგო იმაზე, რომ გამოიანგარიშო სწორია თუ არა ეს ხარჯები. აი ყველა ადამიანი ფიქრობს, რომ აი რაღაცას კი დავფიქრდები, მაგრამ ამაზე მეტხანს მაგაზე ვერ ვიფიქრებდი, რომ სხვა საქმე აქვს, აი პურის ფული უნდა ვიშოვო და რაღაცა და ამიტომ არა დროს მაგაზე ფიქრია. არა თუ ის აკონტროლო სხვა როგორ ხარჯავს, გინდა მთავრობა და გინდა დავუშვათ სხვა ვინმე. საკუთარი ხარჯების კონტროლით იოლი არ არის, ხო? რა თქმა უნდა. აბა და რო დაფიქრდეს ნებისმიერი ადამიანი და აკონტროლებს თუ არა ყველას ხარჯს. რაც მეტ რაღაცაში ხარჯავ, უფრო ძნელია მერე დასმა ბალანსის. ხო და ბოლო მეოთხე კატეგორია, რომელსაც მილტონ ფრიდმენი ამბობდა, ეს არის, რომ სხვა სხვის ფულს ხარჯავს. და ჩვენთან მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, სხვისი გადახდილია და სხვა რო ხარჯავს სხვის ფულს, მაშინ ეს რა ჩემი პრობლემა არის საერთოდ. ეს კიდევ უფრო უარესია, როცა საერთაშორისო ფული ილექება შენს ქვეყანაში და ფიქრობ, რომ ვიღაცა უცხოელმა გადაწყვიტა, რომ შენს ქვეყანაში ფული დახარჯოს და შენ ფიქრობ, რომ ეს მე მეხება, რაში მეხება, რატო უნდა მინერვიულო იმაზე, რომ ვიღაცა უცხოელი ისე გაგიჟდა, რომ ჩვენ ქვეყანაში ხარჯავს ფულს და არაფერს სარგებელს არ ხედავს ამაში, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული გაკვეთილი იმისი, რომ ადამიანი ერკვეოდეს რასთან აქვს საქმე, როდესაც მე მგონი ეს უნდა გავაფერადოთ ეს მატრიცა და იმას. კი, მე გთავაზობდით ამას. თუ აქ გავაკრათ, თუ გინდათ, აქ გააკარით ამაზე კედელზე და. და ნებისმიერ რაღაცაზე ვსაუბრობ, შეგვიძლია მიუთითო, აბა რომელ უჯრაშია ეგ ისა, ამ უჯრაშია, ხო? ხო, ის იმაში უჯრაში მინდა იყოს. კაი, ამ საკითხის გაგრძელება და ზუსტად ამ მატრიცას უკავშირდება ერთი გამონათქვამი, რომელიც სადღაც შემხვდა, ესეთი რაღაცა. უნდა წარმოიდგინოთ, რომ შენი ჯანდაცვისას იხდის სხვა, იგივეა, რომ რესტორანში ვიღაც სხვა იხდიდეს შენი სადილის ფულს. თუ ვიღაცა სხვა შენ შედიხარ რესტორანში და შენი სადილის ფულს შენ კი არ იხდი, ვიღაცა სხვა იხდის, მაშინ რა სიტუაცია იქმნება? სიტუაცია იქმნება ასეთი. შენი სადილი რამდენად ხარისხიანია, იმას არ აინტერესებს, ვინც სადილს გიკეთებს, იმიტომ რომ მას ფულს უხდის სხვა, მთავარი იმასთან ანგარიში წარადგინოს, ისე რომ იმან ფული მისცეს. მე მგონი ადამიანებისთვის ასე უფრო მარტივი წარმოსადგენია, რატო ვიღებთ ხარისხის გაუარესებას. ან სხვა სიტყვებითაც თუ ავხსნით, რა ვიცი. მე მინდა ადამიანებმა დაინახონ რატო ფუჭდება ხარისხი, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული უფასო ჯანდაცვა შემოდის. აი ეს ფრიდმენის მატრიცა ჩემი აზრით კარგად აჩვენებს მაგას, რომ ხო, მაგრამ ეს მატრიცა თვითონ უცხო როდესაც შენ თვითონ ვერ მიყვები და ვერ აკონტროლებ. ეს აი ძალიან მარტივი რაღაცა, შევედი მაღაზიაში და სიგარეტს ვყიდულობ. ძალიან მარტივი რაღაცა. მე არ ვეწევი ახლა პირდაპირ ვიტყვი, თუმცა აბსოლუტურად მოწინააღმდეგე ვარ სიგარეტის წინააღმდეგ კამპანიის, რომელშიც საქართველო რატომღაც მსოფლიო ჩემპიონია დღესდღეობით. ხო, ანუ მე ვამბობ, რომ მე როდესაც მივდივარ ჩემთვის ვყიდულობ სიგარეტს, ხო, მე ზუსტად ვიცი რა მინდა, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ მე სხვას მივეცი ფული და ვუთხარი, რომ აი სიგარეტი მიყიდე, ოღონდ ეს მინდა, აი ზუსტად ეს მინდა და მივიდა იმ მაღაზიაში და დახვდა სიტუაცია, რომ არ არის ის სიგარეტი, რომელიც მე ვთხოვე, ხო? და მერე ფიქრობს, რომ ეხლა ამას სად ვარკვიო, ეხლა ამას სანამ დაუბრეკავ და რაღაცა, რომ რომელი სიგარეტი გინდა, ის არ არის და ის ხო არ გინდა რაღაცეები, მოდი რომელიღაცას ვიყიდი. იყიდის რომელიღაცას, მოგიტანს და დარჩები შენ იმითი, რომ ის კი არა გაქვს რაც გინდოდა, არამედ ის რაც იმან იფიქრა, რომ მარტო სიგარეტზე არა, ნებისმიერ პროდუქტზე. ნებისმიერ რაღაცა სიგარეტი რა შუაში არა, მე უბრალოდ წარმოიდგინოს მწეველმა ადამიანს. სხვათა შორის წეველი ადამიანის უმრავლესობა ალბათ ვერ ერკვევა იმაში, რომ მისი სიგარეტი, რომელიც დღეს შეიძლება 8 ლარი იყიდეს ან 10 ლარი, როგორც მე ვიცი, მისი ფასის 80% სახელმწიფო გადასახადებია. ამის შესახებ არ იციან მათ. რეალურად ორი, ნუ რაც ღირდა წლების წინ ალბათ ის ფასი უნდა იყოს ისევე იდეაში. ხო. ხარისხზე კიდე ესეთი პრობლემა რატო უარესდება რა, ეგ რაც ზოგადად თქვით გასაგებია, მაგრამ კიდე აი მაგალითად არის ხარისხისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თავიდან რასაც ვამბობდით, სიმართლე რა. და სიმართლე რას გულისხმობს, რომ მაგალითად აი როდესაც ვთქვათ პაციენტი მივიდა საავადმყოფოში და აქვს რაღაც პნევმონია, ფილტვების ანთება აქვს რა. და აი ფილტვების ანთებაზე თუ არის რაღაც X თანხა, მწვავე თუ რაღაც გართულებულ ფილტვების ანთებაზე არის 3X თანხა რა. შესაბამისად იმას უწერენ, რომ ქონდა არა X-ი, არამედ 3X-ი. ანუ რეალურად დიაგნოზი უნდა გაყალბდეს რა. ანუ სამედიცინო დოკუმენტაცია არ ემთხვევა. საჩვენებო ყოველთვის. სამედიცინო დოკუმენტაცია არ ემთხვევა და ძალიან ხშირად ეს არ მარტო უბრალოდ ის კი არა რომ უფრო მეტი ფული გამოვიდა, ანუ შეიძლება სრული სიყალბე იყოს, საერთოდ ისეთი დიაგნოზი გეწეროს, რომელიც შენთან არაფერ კავშირში არ არის. და მერე ამას სჭირდება სასამართლო, რომ ესეთი შემთხვევები აღმოიფხვრას. და როდესაც ეს ყველაფერი სახელმწიფოს თავის თავზეა გადატანილი, ის თავის თავს ხო არ დასჯის. შესაბამისად სასამართლო არ არსებობს. ანუ მაგალითად ამერიკის ჯანდაცვა, მიუხედავად იმისა, რომ იქ თავისი რეგულაციების უამრავი პრობლემაა, მინიმუმ იმის გამო, რომ ამერიკაში არსებობს სასამართლო, პაციენტს შეუძლია, რომ მისთვის მიყენებული ზარალი გაასაჩივროს. და საქართველოში და ჩვენაირ ქვეყნებში, სადაც სამართლიანობის ეს იარაღი ინსტიტუტი, როგორც სასამართლო არ ფუნქციონირებს, ჯანდაცვაში არ ფუნქციონირებს კიდევ უარესად. ანუ საერთოდ არაფერი არ ფუნქციონირებს. ანუ ფაქტიურად ბიუროკრატიას, ანუ სამინისტროს აქვს წაღებული მოსამართლის ფუნქცია. ხდები? ხო და ანუ ეს კიდევ უფრო დაუცველ მდგომარეობაში აყენებს პაციენტს სისტემისთან მიმართებაში, იმიტომ რომ აი რაც არ უნდა დაუშავო პაციენტს, ის თავის უფლებას, აი თუნდაც აი სიცოცხლის უფლებას, რითიც გადაცემა დავიწყეთ, აი ადამიანს რომ ამის უფლება აქვს რა, ვერ იცავს. ანუ არ არსებობს მექანიზმები, ანუ ეს სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ პაციენტისგან დაიცვას თავი. დაიცვას თავი იმით, რომ ეს ინსტიტუტები ჩახსნას, რომელიც მერე მას მაგალითად რაღაც დაჯიდა. რაღაც საკუთარ თავს როგორც მეფე თავის შორს თავს არ მოჭრის. აი ესეა ზუსტად ეს სისტემა. თუ შენ წაღებული გაქვს ეს ამბავი, მაშინ სასამართლოსაც არ მიუშვებ იმასთან, რომ ვინმემ სამართლიანობა დაადგინოს და რეალურად გამოდის, რომ ანუ ამ სისტემის გაუმჯობესება შეუძლებელი ხდება. პასუხისმგებლობის დაყენება, ანუ იმ ქმედებებისთვის ეს კორუფცია იქნება, დიაგნოზების გაყალბება იქნება, ბიუჯეტიდან მეტი ფულის გამოთხოვა იქნება, უხარისხო სერვისი იქნება, რიგები იქნება, ხდება შეუძლებელი. რადგან ეს შეუძლებელი ხდება, ეს სისტემა სულ უფრო და უფრო გაუარესდება. სხვა შანსი არ არის, აი რო შეადარო, აი ესეთი ის იყო ხოლმე, რომ ადრე, ნუ აი ახლაც არის დარწმუნებული ვარ, მაგალითად ჩემს მეგობარს აქვს ისეთი სერვისები, რომელიც არ არის სახელმწიფო პროგრამაში. ანუ თუ სახელმწიფო პროგრამაში არ არის, ის სერვისები ბევრად უფრო ხარისხიანია, ბევრად უკეთესად გემსახურებიან, არანაირი რიგები იქ არ არის. ასე იყო თავის დროზე 90-იანებში სტომატოლოგია და მეანგინეკოლოგია. სტომატოლოგია ახლაც ნორმალურად ხო, აი სტომატოლოგია და მეანგინეკოლოგია რაღაცნაირად ცოტა ანუ გამოვარდნილი იყო რა სისტემიდან, იმიტომ რომ იმას ისე არ არეგულირებდნენ და იქ მაგალითად უკვე თვალნათელი იყო, რომ განსხვავებული ხარისხი იყო. სტომატოლოგიაში ცნობილი ფაქტია, რომ უცხოეთიდან ჩამოდის ხალხი აქ სამკურნალოდ. იმიტომ რომ მაინც უკეთესი ვითარება და საერთოდ ბოდიში ერთი წუთი იქ მინდა დავამატო რა შემთხვევაც მოიყვანე შენ რომ დიაგნოზს ამძიმებენ, როცა პატიოსანი ექიმია, მათ ესეთი რამეც ხდება, რომ ეუბნება ექიმი, შენ კი X-ი გაქვს გასახდელი, მაგრამ ბიუჯეტიდან ფულის გამოსატანად მოდი მე 3X გავაფორმებ, რომ ბიუჯეტიდან ეს 3X-ი ავიღო, მაგრამ შენ წამლები X-ისთვის მიიღე, იმიტომ რომ შენ მხოლოდ X-ი გჭირს. აი ეს კიდე ანუ ხშირ შემთხვევაში პაციენტმა არც კი იცის რას აკეთებენ კაცო, იმ პაციენტმა რა იცის რას წერენ ქაღალდებში არა, როცა ექიმი მეტნაკლებად პატიოსანია, ეუბნება პაციენტს, რომ არ დააზარალოს იდეაში და ეს კიდე შეიძლება რაღაც გამართლება არის მისთვის. თუმცა საბოლოო ჯამში ფაქტი არ იცვლება ის, რომ ბიუჯეტიდან მეტი ფულის გამოწვევა ხდება, ცხადია. ხო, მე გავიხსენებ წეღან რაც ვახომ ახსენა, ეს იყო წინა ხელისუფლების დროს. სხვათა შორის ამაზე მახსენდება ერთი რაღაცა, რომ დებატები იყო ერთხელ, ჩვენ ვესწრებოდით სოროსის ფონდში ტარდებოდა დებატები ახალი მთავრობის და ასე ვთქვათ ექსპერტების შეხვედრა, რომლებიც ჩვენ ექსპერტები მოგვაბრალეს, რომ სისხლიანი რეჟიმის წარმომადგენლები ვიყავით, გახსოვს ხო ეგ შეხვედრა? და იქით მხარეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც დღეს აღარ არიან, მე მგონი საერთოდ, მაგრამ ისინი ლობირებდნენ ამ საყოველთაო ჯანდაცვას და ჩვენ როცა რაღაცა კითხვებს უსვამდით, რაღაცა ირონიულადაც კი, რომ რანაირად გჯერავს მაგისი, ისინი გვეუბნებოდნენ, თქვენ კაცო სისხლიანი რეჟიმის წარმომადგენლები ხართ და იმიტომ ლაპარაკობთ მასე. ეს იყო ყველაფერზე პასუხი. ხო, ყველაფერზე პასუხი ეგ იყო. მაგრამ არა, რაც ვახომ გაიხსენა, სწორი იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ იმ სისტემაში იყო ბევრი რამე ხელოვნური და ძალით გაკეთებულიც, ხო, მათ შორის მაგალითად ის ურთიერთობები სადაზღვევო კომპანიებთან არ იყო მთლად ჯანსაღი, ხო? მაინც მუშაობდა ის და რიგები იდგა ინვესტორების ჯერ ერთი და მეორე რომ კონკურენცია იყო ელემენტარულად და ეს სადაზღვევო კომპანიები მართლა დასდევდნენ იმას, რომ თვითონ საავადმყოფოები ამბობდნენ, რომ ყველა ნატურას გვიმოწმებენ, რატო ჩანთება. ფულს ხო არ გადაუხდიდნენ, თავის ფულს ხო არ აჩუქებდნენ. მათი იყო ფული. ფულს ისინი აკონტროლებდნენ. იმიტომ რომ ხო, ამიტომ მოგებაც უნდა და ერთის მხრივ, აი სადაზღვევო იმაში რა არის მნიშვნელოვანი. თან მოგება გინდა, თან არ გინდა რომ პაციენტი უკმაყოფილო წავიდეს, რომ რაღაცა არ დაგბრალდეს რა, ესე რომ კონკურენტი ჩასაფრებული. ნუ რაც ზოგადად კონკურენცია და მოგების არ არსებობს დედამიწაზე უკეთესი გამოგონებული რამე ხარისხის გასაუმჯობესებლად, ვიდრე არის კონკურენცია. ესეთი რაღაცა არ არსებობს, გამოცდილება არ არსებობს ესეთი რაღაცა, რომ რამემ ხარისხი გააუმჯობესა ვიდრე კონკურენცია. ამიტომ, როდესაც შენ კონკურენციის დათრგუნვაზე მიდიხარ, მინიმუმ ის უნდა გახსენდებოდეს, რომ რა უარყოფითი შედეგები შეიძლება მოყვეს ამას. აი, როდესაც მთავრობამ შემოიღო საყოველთაო ჯანდაცვა, ხო? აუცილებლად უნდა მოესმინა ვინმესთვის, რომ ამას რა შეიძლება უარყოფითი მოყოლოდა და ამის ნაცვლად რომ მოესმინათ ყველანაირი დისკუსია ჩაცხრა, ყველანაირი დისკუსია ჩაცხრა. იმ დონემდეც კი რომ დღემდე არსებობს მოთხოვნა, რომ მაგალითად კერძო დაზღვევა ვისაც აქვს, მას შეეძლოს საყოველთაო ჯანდაცვის დამატება იმაზე, კერძო დაზღვევაზე და ეს აკრძალულია დღეს. ის კი არა, ვისაც გარკვეული შემოსავალი აქვს, გარკვეულ თანხაზე ზემოთ, მას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან არაფერი არ ერგება. პირდაპირ საავადმყოფოებში გამოკრულია, რომ შენ თუ ამდენი გაქვს შემოსავალი, არ გეკუთვნის. რაღაცა აბსურდული სიტუაციაა, დისკრიმინაციული სიტუაციაც კი არის, რომ მე ყველაზე მეც ვიხდი გადასახადს და მათ შორის სხვების ჯანდაცვაშიც ვიხდი ამ დროს შეიძლება, მაგრამ მე მეუბნებიან, რომ შენ არ გეკუთვნის ეს. ეს. სრული აბსურდული გადაწყვეტილება არის, რომ შენ არ მენტალობა დიდი ძალიან გავრცელებული არის არა მარტო ჩვენთან, მთელ მსოფლიოში მასია. არა, ეგ ზოგადად არის მდიდრების შური. ანუ შურს რა, ანუ ხალხს გონია რომ რახან არაფერი არგუმენტი არ არსებობს. ანუ ესე იგი ის ვალდებულია რომ შენ მოგიაროს რა და ანუ ეს მორალი საიდან უნდა, ანუ როგორ უნდა გადავაკეთოთ? აი მაგალითად ეხლა რა დროს ჯანდაცვა კაცო აგერ ხალხი ფასებს დასდებს რა, აი დღეს დღევანდელი მთავრობა, იმ წეღან წავიკითხეთ თუ თქვენც წაიკითხეთ, რომ მაღაზიების ოფისებში არის უშიშროება შესული ფასებზე. უშიშროება. ხო, უშიშროება ფასებზე, ხო და აი ანუ რას ჯანდაცვაზე ლაპარაკობ, ანუ ხო ხვდები, ანუ ფუნდამენტური რაღაცა არ წარმოგიდგენია, რომ ფასები როგორ დგინდება კონკურენციის პირობებში, რომ რაც არის ბაზარზე, თუ შენ კონკურენცია უზრუნველყოფდი და რაც იქნება ბაზარზე ფასი, ის არის ოპტიმალური. ამ ბაზრის მუშაობაში. თუ ხელოვნურად არ ხდება ჩარე. შენ თუ ამის არ გჯერა, მაშინ ხო ეხლა მოატრიალო ყველაფერი და ყველაფერი მაგალითად განათლებაში რეფორმა მიდის, იქ ვამბობთ, რომ ჩვენო უნდა შევისწავლოთო ბაზარიო და იმის მიხედვით დავგეგმოთ რამდენი ექიმი, რამდენი იურისტი, რამდენი ინჟინერი და რაღაცა გვინდაო. ხო და ეს რომ მართლა სერიოზულად მივიღოთ ეს ხო იმას ნიშნავს, რომ მოდი ეხლა ჩვენ რაღაცა ახალი საბჭოთა კავშირი ან რამე კომუნისტური კოკროჭინა ქვეყანა ავაშენოთ რა, სადაც ყველაფერს ვიღაცა დაგეგმავს და ყველანი დანარჩენი ამას გააკეთებენ რა. მეორე საკითხი რამდენად ეს მოხერხებადია, ანუ ტექნიკურად ამ ხელად გვაქვს თუ არა შანსი, ამას ხო ძალადობა ჭირდება, ამასაც რესურსი ჭირდება. ანუ მიუხედავად იმისა ადამიანებს ესმით თუ არ ესმით, ცოტა ხანში მიხვდებიან საკუთარ ტყავზე. ანუ მაგალითად საბჭოთა კავშირი ამას რაღაც ნავთობით იმას შვებოდა, გულაგები ქონდა, ხალხის დახოცვა პრობლემა არ იყო, მაგრამ საქართველოში ეს სიტუაცია არა გვაქვს, არც ნავთობი გვაქვს, არც ისეთი ძალოვნები ყავს, რომელიც თანამოქალაქეებს პადვლებში მასობრივად დახოცავენ და არაფერი არ მოხდება და ამის გაკეთება რთულია რა. ამიტომ აი რაღაცა ისეთ შუალედურ მდგომარეობაში ვართ რა, რომ თან გვინდა რომ მოვატყუოთ ეს ხალხი, რომ აი როგორ მათზე რაღაცა ვზრუნავთ, როგორი ცუდები არიან ეს რაღაცა მდიდრები, როგორ უნდა რაღაცა იმათ უფასო რაღაცები გავუკეთოთ, მაგრამ ტოტალურად თუ ეს სწორია ყველგან, თუ ეს სწორია სუპერმარკეტში, თუ ეს სწორია იმაში ჯანდაცვაში, ხო ყველგან უნდა იყოს სწორი. ხო და ყველგან რო გავაკეთოთ, წარმოიდგინე რა მოხდება მაშინ, რას მივიღებთ? ჩრდილო კორეას, ხო? ყველაფრის დეფიციტს. ოღონდ ჩრდილო კორეას თუ მივიღებთ, ჩრდილო კორეელებს ყავთ რაღაცა 2 მილიონიანი არმია, ის ბანაკები, ისა, ესა და თან შიმშილობენ. და ჩვენ არც შიმშილობა გვინდა, არც ბანაკები გვინდა და ეს რანაირად გვინდა. ხო. მაგალითიც კი არ არსებობს მსოფლიოში, რომ ასეთ სისტემას ემუშავა და არა, ანუ ძალადობა ჭირდება, როგორ არსებობს, მაგალითად ზოგადად კამბოჯაში თოხებით დახოცეს ხალხი. კარგი შედეგი გამომისულა. კარგი შედეგი უბრალოდ ხო სისულელე რა შუაშია, ხო, ეხო ცნობილია რაც გამოიწვევს და რაც გამოიწვევს ამას, მაგრამ შენ თუ გინდა რომ ეს გადალახო და ადამიანები ბოლომდე დააჩმორო, ამისათვის საჭიროა ისინი დახოცო. ძალადობაა საჭირო. ვიღაცები შეაშინო და ანუ ამის გაკეთების უნარი ჩემი აზრით ჩვენ საზოგადოებაში დღეს საბედნიეროდ არ არსებობს. იმედია, იმედი ვიქონიოთ. რა სიტყვა დაამატებ რამეს? ხო, ერთ რამეს ეს ძალიან გრძელი რაღაცა გამოვა მე დავამატო, მაგრამ მე ბოლო ხანებში ნუ ნელ-ნელა ბოლოსკენას უნდა წავიდეთ, ამიტომ ცოტა მოკლედ რა. პრობლემების შესწავლას, იმიტომ რომ მე შემიძლია ვთქვა ჩემ და საამაყოდ მაგალითად, რომ ვიწინასწარმეტყველე საბჭოთა კავშირის დაშლა და სადაც ვმუშაობდი, იქ ვეუბნებოდი, რომ მოდი რეზერვები შევქნათ იმ მომენტისთვის, როცა დაიშლება და ხალხი დამცინოდა, მაგრამ რამ დაშალა, ჩვენ მერე არ შევეცადეთ, რომ ეს შეგვესწავლა. ვახო მართალია იმაში, რომ რასაც მე მეუბნებოდნენ, რომ რატო არ დაიშლებოდა, ის კი არ იყო, რომ სისტემა სწორიაო, არავის არ ქონდა ეს ასეთი მოსაზრება, რომ სისტემა სწორიაო, არამედ იმას ამბობდნენ, რომ ამას უზარმაზარი ბუნებრივი რესურსები აქვს და რა დაშლის, ეს კიდე დიდხანს გადაარჩენს ამ საბჭოთა კავშირსო და ბოლო 20 წელი მაშინ სწორედ ამ ბუნებრივი რესურსების ხარჯზე გადარჩა ის საბჭოთა კავშირი და არა იმის გამო, რომ ვინმეს კიდე სჯეროდა იმ კომუნიზმის და სოციალიზმის, არავის არ ჯეროდა, თავიდან დაწყებული ბოლომდე არავის არ ჯეროდა და მათ შორის ერთ-ერთი საკითხი შეიძლება ის იყოს, მე მჯეროდა, სანამ ბავშვი ვიყავი. ხო, ერთ-ერთი საკითხი რაც იყო, ის იყო, რომ რაც არის შეიძლება იყოს ის, რომ აი დღემდე შეიძლება ვიფიქროთ, რომ რაღაცეები არსებობს ტაბუდადებული და არ შეიძლება იმისი მაგალითად შეხება, რომ აუ რაც არის ეგ არის, ხო, მაგრამ თვითონ ამაზე. არაერთი ვთქვათ პუბლიკაცია ჰქონდათ, რომელსაც პოლიტბიუროს დონეზე ქონდა ნებართვა მიცემული, მაგალითად კარიკატურები და უამრავი რაღაცა, ვთქვათ იგივე ვთქვათ სატირულ ჟურნალებში და არა მარტო სატირულ ჟურნალებში. საქართველოში არც კი იციან იმის შესახებ, რამდენად სერიოზული კრიტიკა მიდიოდა 70-იან, 80-იან წლებში, დაშვებული კრიტიკაც კი რა დონეზე იყო. დაშვებული კრიტიკაც იყო იმ დონეზე, რომ მაგალითად საავადმყოფოს რაც შეეხება, იყო ესეთი ანეკდოტი, რომ ამერიკელი კონგრესმენები ჩამოვიდნენ ვითომ საქართველოში და როდესაც უთხრეს, რომ ეს უფასო არისო, მაშინდელი ის რო იყო ლეჩკომბინატზე. ლეჩკომბინატი ეგრეთ წოდებული, იქ იმაზე უთხრეს, რომ ასეთი დაბალი დონისო ჩვენთანაც უფასო არისო. მეორე კარიკატურა შემიძლია ვაჩვენო შემდეგ სხვა გადაცემა თუ იქნება ამაზე. ასეთი კარიკატურა, რომ ექიმი შედის პაციენტთან და ეუბნება, რომ აბა როგორი მდგომარეობა არის, როგორ არის წნევა და ტემპერატურაო და ეს ექთანი ეუბნება, რომ ტემპერატურა არის 8 გრადუსიო და წნევაო 1000 რაღაცაო. ეს სინამდვილეში ეუბნებოდა, რომ ფანჯარაც შამტვრეული იყო ყველაფერი და იმდენად განადგურებული იყო ის პალატა, რომ ის უხსნიდა როგორი მდგომარეობა იყო პალატაში და არა როგორი მდგომარეობა ქონდა პაციენტს რა სინამდვილეში და ეს კარიკატურა კარგად აღწერს იმას, რომ რა შეიძლება მიაღწიო ამითი ჩვენ და მივაღწიოთ ალბათ ჯანდაცვის პოლიტიკა უნდა ქონდეს ისეთი, რომ ვთქვათ, პოლიტიკოსებს არ სცხვენოდეთ იმისი, რას აკეთებენ ჯერ ერთი, მაგრამ მეორე არის, რომ წინ მიდიოდეს ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ ტექნოლოგიურად თუ ხარისხობრივად წინ მივდიოდეთ, მთავარი ეს უნდა იყოს. ხო, მათ სხვა პრობლემა არ სცხვენოდეთ, სირცხვილზე არ არის ლაპარაკი, პოლიტიკოსები ხომ მოქმედებენ ისე თუ როგორ აწყობთ. და აწყობთ ისე, როგორც უმედს არ ადამიანს მოეწონება, ხო? ხო, მაგრამ ის უმეცარი ადამიანები, ეს ისეთი საკითხი არ არის ჯანდაცვა, რომ ვერ გრძნობდეს ადამიანი რა მდგომარეობა არის. სამწუხაროდ ავადმყოფი ყველა ხდება და წეღან მინდოდა მეთქვა მაგალითად შედარება გამეკეთებინა. ავტომობილი გაგიფუჭდა და ერთადერთი ხელოსანი აკეთებს, მე რას აპირებ. რომ მიხვალ იმას, რასაც გეტყვის, ყველაფერი უნდა დაიჯერო. გეტყვის უნდა დავშალო მთლიანად და რამდენი ძალიან ძვირი დაგიჯდება და იტყვი რომ ხო ჯანდაბას, მე სხვა გზა მაინც არ მაქვს. ესეა, როდესაც შენ ჯანდაცვას მონოპოლიზებას უკეთებ და სახელმწიფო არის და ადგენს ხარისხსაც და ყველაფერსაც და ის თვითონ განსჯის, როგორც ვახომ თქვა, რომ სასამართლო თუ არ მუშაობს, რას იზავ და კონკურენციაც თუ არ არსებობს, მერე ერთადერთი რამე დაგრჩენია, რომ დაემორჩილო იმას, რომ ეგ არის ხარისხი და თუ არ მოგწონს ეგ ხარისხი, რა უნდა ქნა, გაყიდე ყველაფერი და წადი თურქეთში. ეს არის ერთადერთი მერე გაგრძელება. და ამის ნაცვლად ჩვენი მონდომება უნდა იყოს ყველაფრის იმისა, წეღან მაინც ისე იგივეს გავიმეორებ, რომ ჩვენ ამას ვერ ავარიდებთ თავს, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ნებისმიერი პოლიტიკური ძალა იფიქრებს, რომ მე თან უნდა ეს გავბერო, რომ ვითომ რაღაცას კარგს ვაკეთებ, მაგრამ თან პარალელურად კარგი უნდა გააკეთო, რომ წინ მიდიოდეს ჯანდაცვა, ხარისხი უმჯობესდებოდეს, კვალიფიკაცია უმჯობესდებოდეს და ადამიანები მაგ ხო უნდა ესმოდეს, რომ გააკეთოს, თუ არ ესმის? ნუ, არ ესმის რა. ხო, და პრობლემაც ეგ არის ზუსტად. მე ხა ჯანდაცვის პრობლემა კი ეს პოლიტიკის პრობლემაა. კი, მაგის პრობლემაა, კი. პრობლემაა ზოგადად. მაგას ვფიქრობ ხოლმე, როგორ შეიძლება იქ იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ან თვითონ ესმით, ან კითხავენ ვისაც ესმის. არა, ეგ ჯანდაცვის საკითხი, აი ჩვენი დღევანდელი გადაცემის გარჩევის საკითხი ცოტა გარეთ გავდივართ, ხო, მაგრამ სახელმწიფოს ასე ვთქვათ, გაფართოების ჯანდაცვა ისეთი რაღაცა არის, არავის არ უნდა ეგონოს, ეხლა ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, კიდევ ერთხელ ვიტყვი რა. მას შეიძლება უნდოდეს პიერ გარელო ჩვენი მეგობარი ამბობდა, რომ ჩვენთანაც მასე არისო რა, მთავარი ის კი არ არის კარგს აკეთებ თუ არა, მთავარი ის არის, რომ ხალხმა დაიჯეროს, რომ კარგს აკეთებ. აი გავიგე ეს, რომ სწორი არის ეს ხედვა, რომ ჩვენ როგორც უტოპიაში არ უნდა შეხვიდე და არ უნდა გეგონოს, რომ მხოლოდ კარგის კეთება არის და იქ მთავარ ეს რა ქვია, ამის გაპიარება არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მეორე არის, რომ ჯანდაცვა ისეთი რაღაცა არის, რომ ყველა ხედავს იქ ხარისხი უმჯობესდება თუ უარესდება. რიგები რო დგას მაგას როგორ ვერ დაინახავენ და იქ რომ ექიმთან მიხვალ და მოგაწერს რაღაცეებს და არაფერი არ გეშველება, ამას ხო ხვდება ის ადამიანი. ეგ არის რომ რაც უნდა დაინახოს აუცილებლად ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, რომ ამისი ასეთი გაყალბებით. მაგას რა ქვია, ხმებსაც ვერ მოიპოვებს ელემენტარულად. ვერ შეაყრის ნაცარს თვალში ვერავის. სამწუხაროდ მეხსიერება მოკლე. მაგაშიც არ ვარ დარწმუნებული, როგორც ილია ამბობს, სხვის იმედით არ შეიძლება რამის კეთება, ადამიანმა საკუთარ თავზე უნდა აიღოს ინიციატივა და საკუთარ თავზე იზრუნოს, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ყველა ადამიანი, როგორ უყურებ, უფრო სახელმწიფო შესჩერებია ხელებში და მაგის შედეგია ეს ამბავი, რაც ხდება. ყველას გონია, რომ თუ სახელმწიფო იტყვის, რომ ფასებს დავწევ, სამედიცინოს გავაკონტროლებ, სამედიცინო სფეროს ჯანდაცვაში ასე ვიზამ, უფასოს მოვქცევ, ადამიანებს ადვილად ჯერათ და ამას რა უნდა ეშველოს, მე არ ვიცი. რა ვიცი. მით უმეტეს, როდესაც ფაქტიურად მე ტელევიზორს დიდი ხანი აღარ უყურებ, მაგრამ როცა უყურებ, ხედავ, რომ ამისი აგიტაცია მიდის ყველა მხრიდან. კი. როგორც კი ამ აგიტაციას მოაშორებ, მერე ადამიანი რჩება პირისპირ იმის მიმართ, რეალობასთან. ხო, მე უნდა ავიღო ჩემ თავზე პასუხისმგებლობა, აი იმას რას უსმენ, მე ჩემ თავზე უნდა ჩემ თავს უნდა მივხვდე. რაც უფრო მეტხანს უსმენ, მით უფრო მეტხანს რჩები იმ ჭაობში, ასე გამოდის რა. კარგი, ბატონო ვახო, ხო არ იტყვი რამეს და მე მგონი საერთო აზრზე ვართ ამ სფერო, ამ საკითხთან დაკავშირებით. არაფერი განსაკუთრებული დასამარტივებელი არ მაქვს, მგონია რომ აი ეს მაინც თევზის თავი საიდანაც ყროლდება არის პოლიტიკის სიკვდილი რა, ანუ შესაბამისად აზრი რო აღარ აქვს, მერე უკვე რაღაც კონკრეტული სექტორების განხილვას იქ რა ხდება. კი, ერთი ნახატია, სადაც მთავრობის დაშავებული ჩანს, თავისი ფერით არის გაკეთებული და ამ გადაცემას დაურთავ ამ მომენტში და მოხატულია კედელი ლურჯა და ლურჯი ფერის ფანქარია მთავრობა. და იმის ბრალია, რომ წითელ ფერზე ამბობს, წითელი ფერის არის ბიზნესი თუ რაღაცა ეგეთი. ეს არის კარიკატურა, ზუსტად ამ სიტუაციასთან გვაქვს საქმე. ამ თემას ჩვენ ვერ ამოვწურებთ, მაგრამ მე ამას ვიტყოდი, მე და ვახოს გვაქვს ეს გამოცდილება რაღაცა ვცადეთ, მაგრამ მაშინ ვერ წავედით წინ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის, ეს არის, რომ მთავრობის როლი რა არის ამაში საერთოდ და ერთ-ერთი როლი, რასაც თვლიან, ის არის, რომ მთავრობამ უნდა გააკონტროლოს ხარისხი, მაგალითად ლიცენზიები გასცეს და რაღაცები. თუ საჭირო იქნება, ერთი გადაცემა შეიძლება გაკეთდეს იმაზე, მთავრობას შეუძლია თუ არა ხარისხის კონტროლი უზრუნველყოს. კი, ეგეც საინტერესო მიდგომაა და ერთი კი არა, არაერთი გადაცემა სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება გავაკეთოთ, არა მარტო ამ, არამედ სხვა საკითხებზეც და კიდე დაგპატიჟებთ არაერთხელ, რა თქმა უნდა. იმედია გასაგები იყო მეტნაკლებად ჩვენი მაყურებლისთვის, დაგველოდეთ, ჩვენ კიდე შევხვდებით არაერთხელ. მადლობა ყურადღებისთვის.